ჩემი აზრით რთული თამაში გამოვიდა და კარგი თამაში გამოვიდა, იმიტომ რომ თამაშამდე ძალიან დიდი წნეხი იყო, იმიტომ რომ ეს ხალხის აჟიოტაჟი იყო და ჩემი აზრით ეს წნეხი იგრძნობოდა თავიდან პირველი 25 წუთი მინდორზე. შემდეგ გამოასწორეთ თამაში და საბოლოო ჯამში გონია რომ მეტი შეგვეძლო, მაგრამ არა უშავს, გასაგრძელებელია კიდე და ბევრი კლუბი ასაღები. ხო, კარმა პირველ გოლზეც მოქმედა, მე ვფიქრობ გავლენა, იმიტომ რომ არ ვიცი რა რა დატრიალდა ბურთი, მაგრამ მე ჩადგა ქარი და ჩვენც გამოვასწორეთ თამაში.